Premjera Margianishvili Skuenshi Kote Margianishvili sakhelobis sakhelmtsipo dramatuli teatri uertdeba Khalta saertashorisot dghisadmi minzgnil kvireuls, romlis parglebshits rejisori Nino Maglakelidze sadebiuto spektakls dgavs. Zurape Papiashvilis pjesa 7 sizmari Tbilisis garda Telavsa da Zugdichits katamashteba. Чем дебютия да чем მეული ინტერპრეტაცია გამეკეთებინა ზურა პაპიაშვილის პიესის სადაც მომხიბლა იმ ფორმამ რომ ეს ყველაფერი ხდება სიზმარში მე ვთამაშობ მსხვერპლს ძალადობის მსხვერპლს ეს არის ну პიესას ქვია 7 სიზმარი ანუ შვიდი სხვადასხვა ვარიანტია მსხვერპლის. მე ვარ მოძალად ერთ-ერთი სიზმრის გმირი, რომელიც რა ვიცი, არის უცოლო ადამიანი, რომელსაც უნდა მოიყვანოს ცოლი, ძალიან უნდა. თან დედა მოთხრა უკვე ცოლი უნდა მოიყვანო. ამ სპექტაკლი გვინდოდა საზოგადოებისთვის ირიბად, ჩემეცნებით გასართობის საშუალებების გამოყენებით მიგვეწოდებინა გზავნილი, რომ ხალთა მერძალადობა და ოჯახში ძალადობა არის მიუღებელი და მოგვეწოდებინა საზოგადოებისთვის, რომ აღარ ყოფილიყო შემწყვარებელი ამ ფენომენის მიმართ.